შენი აზრით, ცნობილი ადამიანი ხარ და გამოდი ხარ საზოგადო მოღვაწე, ხო? ნუ წლები რომ მოგემატება. ხარ თუ არა ღირსი, რომ დაგასაფლავო პანთეონში და ეს რომელი პანთეონი, დიდუბის, მთაწმინდის თუ მახათასთანზე ალბათ ვარ ღირსი. იმიტომ რომ პირველი პირველი რეალიტი შოუს მონაწილეობა მე გავხსენე რეალიტი შოუები. და მე ვისურვებდი რომ აი ეს ცალკე პანთეონი გაკეთდეს. და იქ დაიკრძალონ ეს აი ეხლა დელი ესე იგი ცნობილი ხალხი, პოეტები, მწერლები, ვინც გარდაიცვლებიან უკვე იქ რა დაასაფლავონ. შენ თანახმა არ ხარ მახათას? მახათას მთაზეც კარგი იქნებოდა, მაგრამ ცოტა დაბლობია უმჯობესი. შენ შემთხვევაში ვარ? აი მე მინდა რომ აი გაკეთდეს ახალი პანთეონი ვაკეში, ან საბურთალოზე. მე საბურთალოზე ვცხოვრობ და ძალიან მიყვარს ეგ ადგილი. საბურთალოზე რომ გაკეთდეს დიდი პანთეონი, სადაც აი ეს ცნობილი ხალხი დასაფლავდებიან. მე ვფიქრობ ძალიან კაი იქნება ყიფშიძეს თუ დაანგრევენ და იქ თუ გაკეთება აი უზარმაზე. შეიძლება ყიფშიძეც, საბურთალო რატომ იცკევიჩი, პეკინი, მშვენიერი ადგილი. უბრალოდ ახლა პეკინი ცოტა ისეთი, ნუ საბურთალო იყოს, ხო ცოტა იქითკენ. ნუ ცუბიძე ავიღოთ თქვათ. არა, ნუ ცუბიძე ძალიან მაღლა, ცოტა ქვევით. ანუ შენ მაღლა დასაფლავება არ გიწევს? მაღლა მე იქაც მეყავ. აი ილია ჭავჭავაძე ხო მაღლა არის იქ? ხა. და რო აღარ არის ადგილი რა ვქნათ? იქ ლა შენს რო სადმე მაღლა დაგასაფლავო? მე რაღაცა ცოტა აი მე მინდა რომ ახალი პანთეონი გაკეთდეს. ცენტრში. აჰა, კაი. ეხლა რა მაინტერესებს? დეპრესიიდან და გამოსვლაში ცნობილი ადამიანი დაეხმარა როგორი? ხო, აი ვიტყვი რომ ბევრი, ძალიან ბევრი ადამიანი დამეხმარა. ვაღიარებ იმას რომ მე სადაც ვმუშაობ, ერთ-ერთ караოკეში წამყვანი ვარ. სრულიად უცნობი ხალხი მოდიოდნენ და აი მითანაგზონდნენ, მეუბნებოდნენ რომ აი ნატა შენს გვერდითო არ არაფერზე არ ინერვიულო, რაღაცას საჩუქრებს ჩუქნინენ, არ ვიცი, ნუ აი ყველანაირად რაღაცა სითბოს გამოხატავდნენ. ძალიან დამეხმარა ინგა გრიგოლია, არ შემიძლია რომ არ ვთქვა და არ აღნიშნო და მადლობა არ გადაუხადა ინგა გრიგოლიას, მის შვილს მარი გრიგოლიას, პანჩომ, ასევე აი ნინა ტკრიალაშვილმა, ნუ აი ისეთი ანტიდეპრესანტი ჩამიტარა, რომ აი ცუდად რო ვარ და რაღაცა რო ვწერ, ნინ არამე მითხარი, ეგრევე ისეთ რაღაცებს მეუბნება, რომ ერთი კვირა კარგად ვარ ხოლმე. და ძალიან კაი იქნება წლების მერე რომ მოკვდებით პანთეონში გვერდით და დასაფლავებას სამი. მე ინგაზა ნინა ძალიან ბედნიერი ვიქნები. ყავაზე შევიკრიბებით ხოლმე.